ძირითადი ფუნქცია არის სამხედრო საპარლამენტო ხელმძღვანელობის ძირითადი ფუნქცია არის ერთი სხვა ადამიანის უფლებების დაცვა შეერთებულ ძალებში მეორე სხვა მედიატორობა შუამავლობა უმცროსა და უფროს შორის სამხედრო მართლობასა და სამოქალაქო მართლობას შორის თავდაცვისა და პარლამენტ შორის საზოგადოება შორის და მესამე ფუნქცია არის უშუალო საპარლამენტო კონტროლის განხორციელება რაც არის მე ვფიქრობ დემოკრატიული კონტროლის ერთ-ერთი აუცილებელი პრინციპი სამხედრო საპარლამენტო რწმუნებულის ინსტიტუტის შექმნით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პრობლემა მოვარდება შეერთებულ ძალებში. სწორედ ის, რომ ჩემმა კოლეგებმაც კი არიციან რა სპეციფიკით ხასიათდება ჯარში ცხოვრება და რა რამდენად აუცილებელია ასეთი ინსტიტუტის არსებობა. თავად კიდევ ერთხელ მარცხნებს, რომ ასეთი ინსტიტუტის შექმნა აუცილებელია, რომელიც გამოირჩევა პროფესიონალიზმით ამ სფეროში, სპეციფიური ცოდნით. და ის იქნება ერთგვარად მეგობრობარი ნემბრის მერე სამხედრო სამსახურის. იმიტომ რომ ის არის მათი ინტერესების გამყარებელი, მათი უფლებების დამცველი და თავისთავად დემოკრატიული პროცესების ხელშეკრულების შეერთებაში. მე პირადად მაქვს პოზიცია, რომ ასარჩევი კანდიდატი აუცილებლად უნდა იყოს არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, შეიძლება ეს ერთგვარად აისახოს კიდევაც კანონმდებლობაში, კანონპროექტში. იმაჩნია რომ შეერთებულ ძალებთან მიმართებაში აი მე პოლიტიკური აქტივობა ეს იგზალება კანონით და არასწორი არის შეიძლება ეს გარკვეულწილად მორიგიმშილობისაგან იქნება მოლში გახდეს რა და როგორ მაგრამ უფლებადამცველი უნდა იყოს აპოლიტიკური ის უნდა ორიენტირებული იყოს დემოკრატიული პრინციპების გატარებას ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ინიციატივა თუ მართლაც იქნება ერთგვარი საზოგადოებრივი კონტროლის მექანიზმი, შეიძლება იყოს საინტერესო ინიციატივა, თუმცა ბევრი შეკითხვები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ იყოს დამატებითი პოლიტიკური კონტროლის მექანიზმი და არა საზოგადოებრივი კონტროლის მექანიზმი თავდაცვის სისტემაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება ამ მიმართულებით ბევრად უფრო გაუმჯობესდეს და ეს პროექტი და ზოგადად ეს მექანიზმი და ეს ბერკეტი უფრო დაიხვეწოს და იმსახურებოდეს იმ დემოკრატიულ მიზნებს, რომელსაც უმრავლესობა აცხადებს, რომ ის ემსახურება, თუ უმცირესობას მოეცემა მეტი შესაძლებლობა, რომ იყოს მონაწილეობა ამ კონკრეტული პირის შერჩევაში და დანიშნულში ეს უნდა ეს არჩევი თქვა და შესაბამისად არსებობს ბერკეტები იმისთვის, რომ ჩვენ გვაინტერესებს რატომ არ შეიძლება იგივე მიზნების მიღწევა და ისეთი ეფექტურობით მოხდეს სახალხო თავმჯდომარის აპარატის შიგნით და არა როგორც წარმოდგენილი კანონპროექტით, როცა წარმოდგენილი მექანიზმის სრულიად გარეთ საპარლამენტო კონტროლის ახალი მექანიზმის შექმნა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია ამაზე იყოს მსჯელობა, იგივე მიზნების მიღწევა იყოს შესაძლებელი ძალიან ეფექტურად სახალხო თავმჯდომარის შიგნით აპარატში, ვინაიდან პრინციპში ბერკეტები, რომელიც აქვს სახალხო თავმჯდომარს და აქვს მეორე სახე სამხედრო რწმუნებას არის იდენტური, ან ერთი და იგივე ბერკეტები და შედეგობრივი თვალსაზრისით მათი შედეგები, რეკომენდაციები და ასე შემდეგ, რომელსაც ისინი იღებენ და გამოცემენ არის მსგავსი, ან რაღაც განსხვავებული მექანიზმები, რასაც იყენებს სამხედრო რწმუნებული ასეთი კანონპროექტში არსებობს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ვინაიდან ეს არ არის სრულიად ახალი მექანიზმი და მათი ლეგიტიმაციის წყარო ორივე ეს არის საქართველოს პარლამენტი, არჩევის წესი, უფლებამოსილება და ასე შემდეგ არის იდენტური, შეიძლება ამ საკითხების ინკორპორირება ძალიან კარგად და საყოველთაოდ აქვს კიდეც უკვე ეს ფუნქცია, უბრალოდ შეიძლება ამ ნაწილის გაძლიერება, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე მისთვის დამატებითი ფინანსების მიცემა, სპეციალური თქვა ცენტრის რაღაც ერთეულის შექმნა აპარატში, რომელიც განსაკუთრებულად ამ მოწყობილ ჯგუფს სამხედრო სამსახურებს ემუშავებს და მათი უფლებების დაცვას უფრო მაღალი სტანდარტით, დაცვასაც ეთანხმებოდა უფრო სწორად, უფრო მაღალი სტანდარტით.